ყოველთვის საინტერესო არის ახალგაზრდებთან შეხვედრა. რუსთავის ქალაქში დღეს ჩვენ შევხვდით ძალიან საინტერესო ახალგაზრდებს, ძალიან საინტერესო პროექტის წარდგენა იყო. ჯანსაღი ცხოვრების წესი, როგორ მოვუფრთხილდეთ ეკოლოგიას და როგორ განვითარდეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ამიტომ ყოველთვის ზათავა რომ შევხვდი ახალგაზრდებს და გავუზიარო მათ ჩემი გამოცდილება. მით უმეტეს შედგა საჭადრაკო პატარა სეანსიც და მინდა ყველა მონაწილეს და ორგანიზატორს მადლობა უთხრა ამ შესანიშნავი ღონისძიების ორგანიზებისათვის. ჩამოვედით რუსთავში ღონისძიებაზე. ახალგაზრდებს გავუზიარეთ ჩვენი გამოცდილება სპორტულ ცხოვრებასთან დაკავშირებით. გაგვიზიარეს თავიანთი შთაბეჭდილებები და რის შესახებ იციან, ასევე გავუზიარეთ ჩვენი გამოცდილებები, რაც გვაქვს გამოვლილი სკოლის პერიოდში, რასაც გავდივარ სპორტული ცხოვრების გზაზე. ვესაუბრეთ ჯანსაღ ცხოვრებაზე, მის დადებით მხარეებზე და მივეცით საბაბი, რომ იცხოვრონ ჯანსაღად. ვიმედოვნებ, ეს პროექტი გაგრძელდება, რომელიც აუცილებელი არის ახალგაზრდობისთვის და მადლობა ყველა ახალგაზრდას.